იუსტიციის სამინისტრომ საგრანტო პროექტის ფარგლებში აჭარაში ხუთი ყოფილი პატიმრის ბიზნეს იდეა დააფინანსა. ალექსი წეველიძე, რომელიც სოფელ დაგვაში ცხოვრობს, სასათბურე მეურნეობას მოაწყობს. ბენეფიციარს დღეს დანაშაულის პრევენციის ცენტრის დირექტორი ირაკლი ხელაძე ესტუმრა და სათბურისთვის აუცილებელი ინვენტარი გადასცა. ყოფილი პატიმარი სოკოს მოყვანას გეგმავს. პროექტის სასჯელო ხსრულების დაწესებულებიდან გათავისუფლებული პირების რეაბილიტაციის ხელშეწყობას და საზოგადოებაში ინტეგრაციას ითვალისწინებს. საგრანტო პროექტი წელს სოფლის მეურნეობის ვაჭრობის წარმოებისა და მომსახურების დარგები დაფინანსდა. პროექტი ბენეფიციარების გადამზადებასაც ითვალისწინებს. მე ამ პროექტის ფარგლებში ვაპირებ დავიწყო სოკოს წარმოება, რომელიც არის ქართულ ბაზარზე მოთხოვნადი და არ არის მოთხოვნის 80% დაკმაყოფილებული. Да ვიცი რომ ეს ბიზნესი გაამართლებს. სრულიად საკმარისია სასტარტო ამ საქმიანობის დაწყება. კომპლექტი რაც მე მჭირდებოდა და მიუთითე პროექტში სრულად 100% დაფინანსდა. დასავლეთ საქართველოს მასშტაბით დაფინანსდა 17 ბიზნეს იდეა. აღნიშნული პროექტის მიზანია ჩვენი ბენეფიციარების სოციალური და ეკონომიკური სიძლიერე. ყველაზე მეტი მომართვიანობა გვაქვს და ყველაზე მეტად არიან დაინტერესებული ბენეფიციარები აღნიშნული პროექტით. გულ პროექტის დაწყებიდან დღემდე მთელი საქართველოს მასშტაბით დაფინანსებულია 60 ბიზნეს იდეა.